რუსებმა სლავიანსკში საბავშვო ბაღი დაბომბეს დილიდან აფეთქებების ხმაისმის ასევე ხარკოვის ოლქშიც. ბოლო 24 საათში რუსეთის იერიშებს დონბასში 4 მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერბლა. პარალელურად ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე საერთაშორისო მისია მუშაობას აგრძელებს. ადგილზე ამ დროისთვის 5 ექსპერტი რჩება. მისის წევრები მოკვლევის შედეგებთან დაკავშირებით სპეციალურ ანგარიშს მოამზადებენ. დავითარება ევროპის უდიდეს ატომურ ელექტროსადგურზე უსაფრთხოების თვალსაზრისით. ნინო დვალიშვილია ფორმულას ეთერში დეტალებით ნინო გისმეთ. Georgi, შეიძლება ითქვას, რომ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს მისიის მთავარი მიღწევა იქნება თუ ექსპერტები ზაპოროჟიეს ატომურ სადგურზე მუდმივი ყოფნის ორგანიზებას შეძლებენ. ამ მიზნის შესახებ მისიის ხელმძღვანელმა სადგურის დატოვების შემდეგ ჟურნალისტებთან ისაუბრა. რაფაელ გროსი ატომურ სადგურზე რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა, ადგილი კი პეტიციით დატოვა, რომელიც მას ადგილობრივმა მოსახლეობამ გადასცა. დოკუმენტაციაში დაბომბების შედეგად მიყენებული ზიანი აღწერილი. გავრცელებული ცნობით სადგურზე დარჩენილი 5 ექსპერტი მუშაობას 3 სექტემბრამდე გააგრძელებს. მოკვლევის შედეგებთან დაკავშირებით კი საერთაშორისო სააგენტო სპეციალურ ანგარიშს მოამზადებს, რომელმაც პასუხი უნდა გასცეს შეკითხვას, რამდენად სახიფათო ავითარება უშუალო სადგურზე და რამდენად მაღალია რადიაციის გაჟონვის რისკი. We are not going anywhere. Ჩვენ არსად მივდივართ. ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო ახლა სადგურშია. დააპირებს იქ დარჩეს. ვგეგმავთ, რომ სადგურში ყოფნა ჩვენს რამდენიმე ექსპერტთან ერთად გავაგრძელოთ. რა თქმა უნდა, ბევრი სამუშაო გვაქვს იმ ტექნიკური ასპექტების უფრო დეტალური ანალიზის თვალსაზრისით, რაც ვნახეთ. მე ვღელავდი. ვღელავდა ასე გაგრძელდება, ვიდრე სიტუაცია სადგურში არ იქნება უფრო სტაბილური, უფრო მეტად პროგნოზირებადი. აშკარაა, რომ სააგენტოს ფიზიკური მდგომარეობა არაერთხელ დაირღვა. ხან შემთხვევით, ხან განზრახ, მაგრამ ეს არის რეალობა, რომელიც უნდა ვაღიაროთ და რომლის გაგრძელებაც არ შეიძლება. ჩვენთვის ამ მისიის მთავარი მიზანი ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურისა და მისი მიმდებარე ტერიტორიის დემილიტარიზაცია. თუ მისია ამას ხელ შეუწყობს, მაშინ ეს წარმატება იქნება. სადგურისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გარე ელექტრომომარაგების არსებობა. ამიტომ რუსებმაც უნდა გაიგონ, რომ თუ ისინი სადგურს გამორთავენ, მაშინ ის გათიშვის რეჟიმზე გადავა. ეს კი ბირთვულ კატასტროფამდე მიგვიყვანს. ისტორიული მისიის დაწყებას მიუძღვნა ტრადიციული ვიდეო მიმართვა ვოლოდიმირ ზელენსკიმაც. უკრაინის პრეზიდენტის თქმით, სააგენტოსგან ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის დემილიტარიზაციის შესახებ მოწოდებას ელის. ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ როგორც კი ტერიტორიას რუსული ძალები და ტექნიკა დატოვებს, სადგური მუშაობის აღდგენას ჩვეულ რეჟიმში შეძლებს. Сегодня миссия МАГАТЭ. Კარგია, რომ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს მისია ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე ჩავიდა. რუსული ჯარის ყველა პროვოკაცია და ენერგოდასის ცინიკური დაბომბვის მიუხედავად, უკრაინამ ყველაფერი გააკეთა, რომ ეს მისია შემდგარიყო. მაგრამ სამწუხაროა, რომ საოკუპაციო ძალები ცდილობენ ეს ძალიან საჭირო მისია სადგურზე უსარგებლო ექსკურსიად გადააქციონ. ჯერა, რომ ეს არ მოხდება. კარგია, რომ სააგენტოს წარმომადგენლებს შეუძლიათ ობიექტური დასკვნები გამოიტანონ იმ რისკებთან დაკავშირებით, რომელიც ისტორიაში პირველად წარმოიშვა ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურის ტერიტორიაზე. თავარი, რაც უნდა მოხდეს, სადგურის დემილიტარიზაცია. ეს არის უკრაინისა და საერთაშორისო ძალისხმევის მიზანი. დღეს უკრაინაში რუსეთის ომის 191 დღეა. უკრაინული ძალები ხერსონის ოლქში რუსულ პოზიციებს 4 მიმართულებით უტევენ. საოკუპაციო ძალები კი წინსვლას ბახმუთთან და ავდეევკასთან ცდილობენ. დღესვე რუსეთმა ქვეყნის აღმოსავლეთით სამხედრო წვრთნა დაიწყო. მოსკოვი ირწმუნება, რომ სწავლებაში 50,000 სამხედრო ჩაერთვება, თუმცა ბრიტანული დაზვერვა ვარაუდობს, რომ სინამდვილეში ეს რიცხვი 15,000 არ აღემატება.